გელდება რესპუბლიკური პარტიის წევრებზეო, თქვით დღეს თქვენ. ახმეტის მუნიციპალიტეტიდან კიდევ გამეორდები და ვიტყვი რომ ათავისუფლებენ თქვენს წევრებს. აი, ასევე თქვით ერთი რამ, რაც საკმაოდ საინტერესო იყო ამ განცხადებაში, თქვენ უწოდეთ ნაძირალა ადამიანს, საკმაოდ ხმაურიანი იყო ეს განცხადება, რომელიც ამ პროცესებში ერევა და დაასახელეთ ზვიადაური, რომელიც არის მართველი გუნდის წარმომადგენელი. ამ ეპითეტის კონკრეტული ადრესატის, ზვიადაურია თუ ვინმე სხვა იგულისხმებთ? მოგესალმებით. დღეს მე ვისაუბრე ახმეტაში განვითარებულ მოვლენებზე, მაგრამ სანამ ამ კონკრეტულ საკითხზე გადავიდოდით, აუცილებელია ხაზი გაუსვათ იმას, რომ კოალიციური თანამშრომლობა და კოალიციურობა ნიშნავს ყველა დონეზე, ხელისუფლების ყველა დონეზე კოალიციურ თანამშრომლობას. ჩვენ ამის შესახებ დიდი ხანია ვსაუბრობთ რესპუბლიკელები, ეს არ არის უცხო ჩვენი კოალიციური პარტნიორებისათვის, ჩვენი გამოქვეყნებული განცხადება და საჯარო განცხადებები ოქტომბერში, რომელიც გავაჟღერეთ, საუბრობდა სწორედ იმაზე, რომ კოალიცია სჭირდება გამართვა, უზრუნველსაყოფია მისი უფრო მეტი ეფექტურობა და დემოკრატიულობა. სულ უფრო ვწმუნდებით იმაში, რომ მართალი იყო რესპუბლიკური პარტია, როცა ამაზე საუბრობდა, გვაქვს უკვე გამოხმაურება ჩვენი კოალიციური პარტნიორებისგან, საუბარია უკვე სწორედ იმ რეფორმებზე, რასაც ხაზს უსვამდა რესპუბლიკური პარტია და ამასთანავე საუბარია იმაზე, რომ უნდა გაუმჯობესდეს კოალიცია. კოალიცია ამბობს, რომ მოდით, აი კონკრეტულად ვისაუბროთ უფრო, რა პროცესთან გვაქვს საქმე. თქვენ ამბობთ, რომ თქვენს წევრებს ათავისუფლებენ. კი ბატონო, ვითხარით კონკრეტიკაზეც, სწორედ აქედან დავიწყე, რომ კოალიციის მუშაობა გაუმჯობესებულია. ჩვენ ხშირად ვიკრიბებით, პოლიცსაბჭო იკრიბებდა ვრცელად ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულ საკითხებზე, მაგრამ აუცილებელია, რომ ეს ტენდენცია ასახული იყოს ადგილებზე. როგორც ჩანს, ადგილებზე გარკვეული პრობლემები არსებობს კომუნიკაციაში. ეს არის ცალკეული ფაქტები და ცალკეული რეგიონები, რაიონები, რაზეც საუბარი ადრეც ყოფილა პოლიცსაბჭოს შეხვედრებზე, ეს არ არის ახალი. მაგალითად, ახმეტისაში განვითარებული მოვლენები ეხლა, ეს არ არის ეხლა დაწყებული პროცესი, ეს არის გაგრძელება ერთგვარი იმის, რაც ხდებოდა წინასაარჩევნო არჩევნების პროცესში, სადაც აქტიურად იყო ჩართული ზვიადაური და სწორედ ამიტომ დავასახელე და ეს არ არის ახალი სიახლე, არ არის კოალიციური პარტნიორებისთვის, ამაზე საუბრობენ ახმეტის რესპუბლიკელები დიდი ხანია. გარდა ამისა, ჩხოროწყუში განვითარებული მოვლენები, რასაც ასევე საჯაროდ არ გვისაუბრია, მაგრამ პოლიცსაბჭოს წევრებმა, ჩვენმა პარტნიორებმა კარგად იციან, დღეს ჩხოროწყუში კოალიციის წარმომადგენლების საკრებულოში 12 წარმომადგენელი. კი ბატონო, ჩხოროწყუში ვისაუბრეთ საჯაროდ, ხართ პირდაპირ ეთერში, გაქვთ ამის საშუალება? ჩხოროწყუში დღეს 12 წევრი, რომელიც წარმოადგენს კოალიცია ქართულ ოცნებას, არის ოპოზიციაში და მათი კოალიციაში ჩხოროწყუში საკრებულოში უმრავლესობაში დღეს არიან ნაციონალური მოძრაობა და მათთან ერთად ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი კანდიდატები 42 ნომრები, რომლებიც ქმნიან უმრავლესობა და იღებენ როგორც საკადრო გადაწყვეტილებებს, ასევე სხვა ტიპის გადაწყვეტილებებს საკრებულოში. ამასთანავე აქვე შემილია ასეთი ტიპის რაიონების ჩამოთვალო ცაგერის რაიონი, სადაც პირდაპირ უხეშად ერევა ისევ მაჟორიტარი დეპუტატი ადგილობრივი თვითმმართველობის საქმეებში. ეს არის ცალკეული რაიონები, სადაც პრობლემები არ გვარდება ამდენი ხნის მანძილზე. ხო, ხათუნა, ეს მაჟორიტარები, რაც თქვენ საუბრობთ, უმრავლესობის წარმომადგენელია? კი, უმრავლესობის წარმომადგენლები არიან. და რა პროცესთან გვაქვს მაშინ საქმე? ეხა ახსენებთ მაჟორიტარ დეპუტატს, ასევე ახსენეთ დღეს ზვიადაური. თუ შეიძლება. არაუფლებამოსილი პირები, რომლებიც არჩევნებამდე ან არჩევნების შემდეგ შემოვერთნენ უმრავლესობას, თვლიან, რომ მათ შეუძლიათ თავისი გავლენები ისევ გამოიყენონ ადგილზე და კოალიციური თანამშრომლობა, რასაც ადგილი აქვს ცენტრში და უმჯობესდება, არ აისახება ადგილებზე. რა თქმა უნდა, უნდა გაუსვათ ხაზი იმასაც, რომ ადამიანები, საკადრო ცვლილებები მოხდა, მაგალითად, გაათავისუფლეს რეგიონული სამსახურის წარმომადგენელი ჩხენკელი, მაგრამ ქალკოვლი ადამიანის გათავისუფლება საკადრო ცვლილებას არ მოყვება სისტემური ცვლილებები. ადგილეზე ისევ ძველ სტილში მიდის თანამშრომლობა კოალიციაში. არის ბევრი რაიონი ჩამოთვლილი, მათ შორის რამდენიმეს მხოლოდ რუსთავში მაგალითად, ასევე ახალციხეში, ხულოში, სადაც ძალიან კარგად მიდის კოალიციური თანამშრომლობა და არავითარი პრობლემები ამ თანამშრომლობაში არ არსებობს, მაგრამ არის საკრებულოები, არის რაიონები, სადაც ისევ ძველი სტილი, ძველი სტერიოტიპებით მიმდინარეობს ეს ურთიერთობები კოალიციაში. ამას ჭირდება გამართვა, უკეთესი კომუნიკაცია კოალიციის მხრიდან და სწორედ ამ პროცესის საუბრობ ცენტრში ასახავთ. თქვენ თუ მაინც ფლობთ ინფორმაციას, ეს საკითხები, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, პრობლემები მოხდება თუ არა პოლიციაბჭოს დომაზე და თუ ფიქრობთ, რომ უნდა გაიმართოს პოლიციაბჭოს სწორედ ამაზე? ბევრი შეკითხვა დაისვა და ისევ უნდა გავიმეორო. ეს საკითხები ცნობილია ჩვენი კოალიციური პარტნიორებისთვის. წინა საარჩევნო, როდესაც ამ რაიონებში კონკრეტულად რაც დავა, გასაგებია, თუმცა შედეგი სხვა არის, ხომ? შედეგი სხვა არის, ახალზე სხვა. სწორედ ამიტომ საუბრობთ ჩვენ იმაზე, რომ გასაუმჯობელი სველია კოალიციური თანამშრომლობა, უფრო ეფექტური და დემოკრატიული უნდა გახდეს კოალიციური
მართველობა და რაც ხდება ცენტრში, ის უნდა აისახოს ადგილებზე. Ამის პრობლემა შეიძლება იყოს ცუდი კომუნიკაცია, არასწორი კომუნიკაცია და ადგილებზე ვერ იგებენ ადამიანები რა ტიპის სამუშაოებია, საით მიდის კოალიცია. Модернизация, განვითარება, უფრო მეტი ეფექტურობა ჭირდება კოალიციას. გასაგები, ანუ თქვენ ახლა საუბრობთ კოალიციის გაძლიერებაზე და არა რესპუბლიკელების გასვლაზე კოალიციიდან და ერთობლივ ასე ვთქვათ, სახავთ ერთობლივ გეგმებსა და ანუ იმიტომ რომ განცდა არის საზოგადოებაში ესეთი. კი ბატონო, ასეთი კითხვები ისმევა, მაგრამ ეს კონკრეტული პრობლემები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, კონკრეტულ რაიონებზე და ამის გარდა არის სხვა რაიონების და სხვა ფაქტებიც, ეს არ არის მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის პრობლემა, რა თქმა უნდა, მე ვლაპარაკობ ჩემი პარტიის წევრებს, რომელსაც ექნებათ პრობლემები ადგილებზე, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის პრობლემა, ეს არის თითოეული წევრის, თითოეული კოალიციური პარტნიორის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ კოალიციურობაზე, კოალიციის განვითარებაზე, ეფექტურობაზე და ამას სწორედ ასეთი ტიპის ფაქტები უშლის ხელს, იმისათვის რომ განვითარდეს რო ეს ურთიერთობები უფრო ეფექტური გახდეს. კოალიცია ქვეყნის მართლობა მოდერნიზაციას შეუწყოთ ხელი, აუცილებელია რომ ყველა პარტნიორი პატივს სცემდეს ერთმანეთს და კოალიციური თანამშრომლობა იყოს ხელისუფლების ყველა დონეზე და არა მხოლოდ ცენტრში. დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, ჩვენ კიდევ